აი ასე მერე ნახეთ მოცეკვავეები განლაგდებიან. Fantastisch. Das ist wunderschön. Ja, und das ist halt extra, haben sie gemacht, georgische Tanz, მერე kluge ნათია. Züge, ჭკვიანური სვლები, ფანტასტიკური მოძრაობები. ნათია, ხო ჩაიწერე ყველაფერი. ბარემ სანამ გავიდოდეთ, ჩართი მუსიკით უჩვენე ის ერთი ეხლავე. ტრიალი. გაგიჟდები რა მუსიკით ტრიალს უჩვენე ფიგურების. არა, ძალიან ლამაზი რაღაც. სხვათა შორის მე ერთხელ დამსვა და რომ ესე მეჭირა ხელში და ფიგურებს რო უჩვენებდი. კამაბეში. რამდენი ნახვა ქონდა იცი? Was? კი, კამაბეში. ის კი არა ნინო გურიელბას დავირეკა კაცო. ხო ფაქტიურად ეხა პრობლემებია, ზაკარგახანია, ნახე, ხო, ზურაბ ნახე. ხო და ისო შენ რო ხელში გეჭირავო, მაშინ ნახე რომ რა სილამაზე. რა სილამაზე აქვსო, იმიტომ რომ მე ხო არ ყოფილვარ შენთან, იმიტომ რომ პრობლემები აქვს არ გამოსულა რა. ხო, არა, ვერ ვნახე, იმიტომ რომ ვერ დგება და ნანა ვნახე. ნანას კაცო.